შემოგვეცია მდერიო ვისაც ხალი უნდა მას ჩვენიო და გვამონოს დაგვა შოკოს და დაგვერბევინოს ფეხზე უნდა დავდგეთ ყველა მერთა დღეს არ უნდა ვიყოთ დაყოფილნი უნდა გვახსოვთ ეს ერთ მუშტად შეკრული გაერთიანებულნი არა როგორც წარსულში შურით გათანგული ჩვენ არ ვირჩევ სამშობლო სამშობლო გვირჩევ ჩვენ ჩვენ არ დაუგდებს საჩიჩქნა დაუძინებელ მტერს საქართველო ერთია ის ხომ ერთად ერთია დედამიწის ზურგზე მისნაირი ვერ წერტია ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ყოველთვის უნდა გჯეროდეს უნდა გვიყვარდეს მტერი და მათი არ გვეშინოდეს არ ქვეწინოს ჩაქვეწინოს ძილი არ მოგვერიოს ჰერიო ბიჭებო ჰერიო ბიჭებო ჰერიო ერთობა ერთობა ურთი ერთობა ერთმანეთის უფლება თავის უფლება დამიჯერეთ ვერასდროს მოგვერება მტერი თუ გაჭირვების ჟამს გაერთიანდება ერი უნდა მორჩეს შუკი ფოღმა უნდა მორჩეს დოგმა ერთმანეთის ჯამით დაგვიგროვდა ცოდვა ხელი ხელსა მხარი მხარს დავდგეს ატარაჯოზე თუ არა და ჩვენი ბედი დევს სასწორზე გვაპატიებს აწმყო არ გვაპატიებს აცხვა ერეკლე დავითი თამარი ილია ვაშა ჩვენი გასაკეთებელი ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენ უნდა ვებრძოლოთ მტერს და არა სხვა როცა ერთმანეთის მიმართ განწყობილი ვარ ცივარ როდესაც ერთმანეთის შეცდომებს გამურბივარ ამ დროს მტერი ჩუმად გეგმავს დაგვერიოს ჰერიო ბიჭებო ჰერიო ბიჭებო ჰერიო Yeah.